უჩვეულო ადგილიდან გაგიბრუნდით, იმიტომ რომ უნდა გავაკეთოთ ანბოქსინგი ძალიან საჭირო ნივთის. როგორც უკვე თითქმის ერთი წელია მაქვს DJI-ს კამერა. თავიდან არ შევიძინე კრეატორ კომბო, იმიტომ რომ მეგონა რომ არ მჭირდებოდა ეს ყველა ნივთი რაც მოყვებოდა, მაგრამ დროთა განმავლობაში მივხვდი რომ მიკროფონი საჭირო არის. საჭირო არის მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ზოგჯერ ზოგ გარემოში ხმა არ ისმის წესიერად. უკვე რამოდენიმე კომენტარი ვნახე ჩემს YouTube არხზე, რომ გავაჟღერე ეს იდეა, რომ გვენი უნდა ვიყიდო თქო, დამიწერეს, რომ კიო, მართლა კარგი იქნებოდაო. ძალიან არ მომწონდა ეს DJI-ის რაც მოყვება ის მიკროფონი, მიუხედავად იმისა, რომ პატარა არის, ჩემთვის მაინც რაღაც ცოტა დიდი არის და მგონია, რომ არაპრაქტიკულია. არ ვიცი, შეიძლება ვცდები, მაგრამ მაინც შევუკვეთე. კარგი ამბავი ის არის, რომ DJI შედარებით ახალი მოდელი არის. შექმნეს პატარა ზომის მიკროფონი, მინი და ძალიან მომწონს. მგონია, რომ ამას უფრო კარგად გამოვიყენებ, ვიდრე სტანდარტული ზომისას. ვერ ვხსნი. ესე გამოიყურება ჩემი მიკროფონი, რომელიც არის მხოლოდ ერთი ცალი, იყო კომპლექტში ორი ცალი, მაგრამ არ მჭირდებოდა ორი და შესაბამისად არ გადამიხდია სამჯერ ძვირი. თავისი ჩანთაც აქვს. ძალიან ბევრი რაღაც მოყვება. კიდევ ეს ქარში რო გავუკეთოთ, ეს თვითონ მიკროფონი. ვაიმე რა პატარაა, გავგისდი. ძალიან პატარაა. ეს ეს რისთვის არის არ ვიცი სიმართლე გითხრათ. და ეს არის რესივერი, მიმღები ხმის. უნდა გავერკვიო ეხლა კარგად. აქ სტიკერები და ინსტრუქცია, ეს არ გვაინტერესებს. 1 2 1 2. იმედია ისმის ჩემი ხმა. ძალიან საწვალებელი ყოფილა ტელეფონზე დაქონექტება ამ მიკროფონის, იმიტომ რომ კამერას არ აქვს საფორთი, როგორც მოვარისერჩე და ერთი 10 წუთი დავახარჯე და ძალიან დავიღალე. დავისვენებთ მეც და თქვენც. უკეთესი ხმა არის, არ ვიცი, აი game changer-ი, რასაც ქვია, იმიტომ რომ ბევრად სასიამოვნო არის მოსმენა, ალბათ დამეთანხმებით თქვენც. წავალ სახლში ახლა, იმიტომ რომ შესვენება მივალიე ამ მიკროფონს და უნდა.